საპატრიარქოს ეზოში მანქანა შევარდა Toyota Prius-ის ფირმის ავტომობილმა შლაგბაუმი დააზიანა და ჭიშკარიში ანგრია. მძღოლი დაკავებულია, მომხდარზე გამოძიება კი სხვისი ნივთის დაზიანების მუხლითაა დაწყებული. რადიო თავისუფლების ინფორმაციით მანქანა ნაქირავები იყო, ავტომობილის მფლობელის ცნობით კი მძღოლი საჭესთან ცუდად გახდა. კიდევ ერთი დაუდასტურებელი ვერსიით მძღოლი ეკლესიისა და პატრიარქის მიმართ შეურაცხმყოფელ განცხადებებს აკეთებდა. თბილისში პარკინგის ჯარიმებიდან ბიუჯეტში 7 მილიონი ლარი შევიდა, თანხა 65%-ით გაიზარდა. სტატისტიკის მიხედვით გაზრდილია ზოგადად საგზაო მოძრაობის წესების დარღვევისთვის ბიუჯეტში შესული თანხის მოცულობაც. მხოლოდ 4 თვეში ჯარიმებიდან ხაზინაში 108 მილიონ ლარზე მეტი შევიდა. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ბათუმში 5 ტონაზე მეტი ვადაგასული თევზი გამოავლინა. ინსპექტირებისას გამოვლინდა კრიტიკული შეუსაბამობები. გარდა ამისა, ბიზნეს ოპერატორი საქმიანობდა რეგისტრაციისა და სავალდებულო აღიარების გარეშე. მოსკოვის რაიონზე დრონებით თავდასხმის შემდეგ გაპოტნეს ნავთობგადამამუშავებელმა ქარხანამ მუშაობა შეაჩერა. მედიის ცნობით ქარხნის ხელახლა ამუშავებას რამდენიმე დღე დასჭირდება. 17 მაისს უკრაინამ ქალაქ მოსკოვსა და მოსკოვის ოლქზე ომის დაწყების შემდეგ ყველაზე მასშტაბური შეტევა განახორციელა.